საქართველოს ეგზიტპოლების მიხედვით არჩევნებში ბიძინა ივანიშვილი იმარჯვებს სამსათაურით აქვეყნებს სტატიას გავლენიანი ბრიტანული გაზეთი Guardian. სტატიის ავტორის თქმით, ვარდების რევოლუციიდან 9 წლის შემდეგ, როგორც ჩანს, სააკაშვილი მილიარდერთან დამამცირებლად მარცხდება. Экзит-полების მიხედვით ბიძინა ივანიშვილი იმარჯვებს, მაგრამ მისი ოპონენტი პრეზიდენტი სააკაშვილი ამტკიცებს, რომ მისმა პარტიამ გაიმარჯვა. ივანიშვილმა განაცხადა, რომ პარლამენტში მისი პარტია 100 მანდატს მოიპოვებს. Თუ ეს პროგნოზი გამართლდა, კატასტროფული მარცხი იქნება ეს პრეზიდენტ სააკაშვილისათვის. საქართველოს ხელისუფლებიდან ერთ-ერთმა უმაღლესმა წყარომ დაადასტურა, რომ სააკაშვილმა არჩევნები წააგო. Მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას პატარა უპირატესობით შეუძლია ახალ პარლამენტში უმრავლესობის მოპოვება. Საქართველო და 1 ოქტომბრის არჩევნები საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში რჩება. სტატიები ქვეყნდება New York Times-სა და Wall Street Journal-ში. Პუბლიკაციების ავტორები ეგზიტ-პოლის წინასწარ შედეგებს იშველიებენ და წერენ, რომ ამ მონაცემების მიხედვით პროპორციულ არჩევნებში კოალიცია „ქართული ოცნება“ ლიდერობს. საინფორმაციო სააგენტოების Reuters-ისა და Associated Press-ის მიხედვით კი გამარჯვებას ორივე მხარე, მართველი და ოპოზიციური პარტიები აცხადებენ. Экзит-полის შედეგებით საქართველოს ოპოზიციამ დიდი მხარდაჭერა მოიპოვა. Ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას New York Times-ი. Სტატიის ავტორი აღნიშნავს, რომ ძალიან კონკურენტულ საპარლამენტო არჩევნებში